Իրադատ դա քարտուղի խალხი դարձունებული ვარ რომ ჩემთან ერთად მე არ მაქვს უფლება ხო თავრობის სახელით ვისაუბრო თლიანად გვერდში დაუდგებით უკრაინის ხელისუფლებას საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ შეინარჩუნოს უკრაინამ ტერიტორიული მთლიანობა და ვისურვებდი რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო მშვიდობიანი გზით ჩემი აზრით ის რომ მშვიდობიანი გზით განვითარდება პროცესები ამის ალბათობა გაცილებით დიდია, თუმცა არაფერი არ უნდა გამოირიცხოს და ღმერთმა მოკნას, რომ პროცესები გადაიფაროს რაიმე ესკალაციებით. ეს ასურული და მაქსიმალურად ჩვენ უნდა ვიყოთ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად, რომელიც ამ პროცესებში არის ჩართული და ჩვენს უნდა ამ ფერხულში ჩავერთოთ და მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ ჩვენს მოძმე უკრაინას, მაქსიმალური თანადგომა და სოლიდარობა გამოუცხადოთ, რომ როგორმე მოხერხდეს და შენარჩუნდეს უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა.